მთავრობის ადმინისტრაციაში უწყებათა შორის საბჭოს ხდომა გაიმართა, რომელსაც პრეზიდენტის ესწრებოდა. ვაქცინაციის პროგრამის გაფართოება და მწვანე საშვი, ეს იყო ის ორი ძირითადი თემა, რომელზეც საბჭოს ხდომაზე იმსჯელეს. საშვებთან დაკავშირებით კონკრეტული გადაწყვეტილება მიღებული არ არის, განხილვა გაგრძელდება. მაკა აბულაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში და გაკეთებულ განცხადებებს გაგვაცნობს. ნატია, მიუხედავად გარკვეული მოლოდინებისა, საკოორდინაციო საბჭოს დღეს რამე რადიკალური გადაწყვეტილება არ მიუღია. დღეს საუბრის ერთ-ერთი მთავარი თემა იყო ქვეყანაში ეგრეთ წოდებული მწვანე პასპორტების ამოქმედება. ეს იყო ასევე პასუხი იმ კითხვასთან დაკავშირებით, რომ არ იგეგმება სავალდებულო ვაქცინაცია, ვინაიდან მედიკოსების თქმით მწვანე პასპორტები არის ალტერნატიული საშუალება და მას აქვს ირიბი მანდატორის ფუნქცია, ვინაიდან სავალდებულო ვაქცინაცია, როგორც მედიკოსები განმარტავენ, არის ძალიან რთული გადასაწყვეტი ქვეყანაში, თან რამდენად ეთიკურია, ამაზეც არის საუბარი და ხომ არ არღვევს ის ადამიანების უფლებებს. რაც შეეხება მწვანე პასპორტი, იქნება ერთის მხრივ აცრილი ადამიანებისთვის კომფორტის შემქმნელი და მეორე მხრივ აუცრელი ადამიანებისთვის არჩევანის გაკეთების საშუალება. ბუნებრივია ჩვენ დავსვით კითხვა, რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს მოქალაქეები, რომლებიც მიიღებენ მწვანე პასპორტს და სად გამოვიყენებთ ამ მწვანე პასპორტს. ეს იქნება მხოლოდ ბიზნეს სექტორი თუ მაგალითად საჯარო სამსახურებშიც დაგვჭირდება. ჩვენ მოვისმინეთ, რომ კრიტერიუმები ასეთია, რა თქმა უნდა, ვაქცინაციის დამადასტურებელი დოკუმენტი ან 72 საათიანი PCR ტესტის უარყოფითი პასუხი, ასევე ანტიგენის ტესტის 24 საათიანი პასუხის გამოყენებაც შეგიძლიათ და გაქვთ თუ არა COVID-ი გადატანილი. რაც შეეხება სად გამოვიყენებთ, ამაზე ჯერჯერობით პასუხი ვერ მივიღეთ, ვინაიდან მოვისმინეთ, რომ მსჯელობა მიმდინარეობს, თუმცა კაფიო გზავნილი რაც იყო დღეს არის ის, რომ პოზიციები ძალიან დაახლოებულია ამ კონცეფციას, ყველა ეთანხმება, უბრალოდ დეტალები არის ახლა დასასუსტებელი და რატომ აქამდე არ მოხდა გადაწყვეტილების მიღება, ამ კითხვის ყველაზე ხშირად სვამენ და ამ კითხვის საპასუხოდ მოვისმინეთ, რომ არა მხოლოდ ის არის მნიშვნელოვანი, რომ დავნერგოთ და ავამოქმედოთ ეს კონკრეტული მექანიზმი, არამედ აღსრულება არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მივიღოთ ეფექტური შედეგები. ვიდრე ბიზნესი თავად მზაობას არ გამოხატავს იმასთან დაკავშირებით, რომ ყველა მომხმარებელი, რომელიც მასთან მივა მწვანე საშვის გარეშე, ვერაფრით ვერ მოხვდება იმ გარემოში, სადაც ბიზნეს აქტივობა წარმოებს და ასევე არ იქნება ზედმიწევნით ზუსტად შრომის ინსპექციის მხრიდან ის მექანიზმები და გარანტიები, რომელიც მოგცემს იმის საშუალებას, რომ აღსრულება მოხდეს შესაფერისად მანამდე, ნებისმიერ შემთხვევაში ეს იქნება მხოლოდ ფორმალობა. ამდენად ამ გარანტიებზე მიდის ახლა მუშაობა. მწვანე საშვის კონცეფცია სიზიარებს ყველა. ტექნიკური მზაობა ნამდვილად გვაქვს, რადგან არის სისტემა გამართული, ბაზა მუშაობს, არაფერი ამას დამატებით არ ჭირდება. ტელეფონი ჩვეულებრივი სმარტფონი საკმარისია, ვისაც სმარტფონი არ აქვს, ქაღალდის მატარებელზე შესაძლებელი ამის გამოყენება. ამდენად ამ მხრივ პრობლემა ნამდვილად არ არის, მაგრამ საუბარია იმაზე, ეტაპობრივად როგორ იქნება ყველაზე უკეთესი ამ პროგრამის გაშვება და შემდეგ გაფართოვება. პასპორტში შედის 4 ინდიკატორი, ორჯერადი აცრა და 14 დღე გასვლა იქიდან. მეორე, ბოლო 6 თვის განმავლობაში გადატანილი გაქვს თუ არა ინფექცია, ანუ პასპორტი ამას ელექტრონული აპლიკაცია ამას აღნუსხავს. მესამე, ბოლო 72 საათში ნეგატიური გაქვს თუ არა PCR-ის ტესტი და მეოთხე, ბოლო 24 საათში ნეგატიური გაქვს თუ არა ანტიგენის ტესტი. აქედან ერთ-ერთს უნდა აკმაყოფილებდე, რომ შენ პასპორტს ერქვას მწვანე პასპორტი. ეხლა სად გამოიყენება ეს, ხომ? მე ვერ ჩამოგიტვლით, ეხლა ჩვენგან წარდგენილია დაახლოებით 8-9-10 რომ გამოყენების არეალი, გარკვეულ საკითხებზე ჩამოყალიბდა უმრავლესობაზე კონსენსუსი, რამოდენიმე საკითხი არის კიდე, რომელიც უნდა იქნეს განხილული. ბუნებრივია დღევანდელი საუბრის მთავარი თემა იყო ქვეყანაში შექმნილი საგანგაშო ეპიდვითარება COVID-19, რომელიც ყოველდღიურად ძალიან ბევრ ადამიანს კლავს. ამიტომ სად არის გამოსავალი? აი ეს კითხვა ჰქონდა მედიის წარმომადგენლებს. ჩვენ კაფიოდ მოვისმინეთ, რომ შეზღუდვები არ იქნება, ეკონომიკამ უნდა იმუშაოს და ისევ მივდივართ მოქალაქეობრივ პასუხისმგებლობამდე, თვითშეგნებამდე და რეგულაციები, რომლებიც ამ დროისთვის ქვეყანაში მოქმედებს, ამ რეგულაციების მკაცრ
აღსრულებამდე. ასევე ძალიან საინტერესო იყო ის ფაქტიც, რომ ჩვენ ამირან გამყრელი ძემ ერთგვარად სტატისტიკა მოიყვანა თვალსაჩინოებისთვის იმის დასტურად, თუ რამდენად დიდი უპირატესობა აქვს აცრილ ადამიანს აუცრელთან შედარებით. ამას ციფრები მეტყველებს და ამ ციფრებში ყველაზე მნიშვნელოვანია ლეტალობის მინიმალური შემთხვევები. შესაბამისად, დღეს მოვისმინეთ მთავარი გზავნილი კიდევ ასეთი იყო, რომ იწყება აგრესიული საინფორმაციო კამპანია, კამპანია, რომელშიც თავად ქვეყნის მთავარ სარდალიც ჩაერთვება, მან გამოთქვა ამისთვის მზადყოფნა, იწყება მარათონი, რომელიც სახეშეცვლილი იქნება და გარკვეულწილად იქნება სიახლეებს. ასევე პრემიერ-მინისტრმა მოუწოდა პირო-პირებს, რომ ისინიც ჩაერთონ და მოწოდება ასეთია, რომ გავერთიანდეთ ყველა, რათა გავზარდოთ აცრილი ადამიანების რიცხვი. გამოსავალი ისევ და ისევ არის იმ რეგულაციების შესრულება, რომელიც დაწესებულია, თუმცა აქაც გარკვეული მიმდინარე პროცესები, აქციები, რომელიც მიმდინარეობს მობილობის დიდი წყაროა და ეს რა თქმა უნდა ბუსტერს ქმნის ვაქცინის გავრცელებისთვის. გარდა ამისა, მე მაინც დაუბრუნდები სამოქალაქო პასუხისმგებლობის გაძლიერების აუცილებლობა. ძალიან მნიშვნელოვანია ეკლესიის მხარდაჭერა. საქართველოს აქვს იმის გამოცდილება, რომ ეკლესიის მხარდაჭერი ძალიან სერიოზული გარდატეხა მოხდა, მაგალითად ტუბერკულოზის მართვის პროგრამაში. ამ პერიოდში ჰოსპიტალიზირებული იყო სულ ქვეყანაში მოყოლებული 15 მარტიდან 53,767 ადამიანი და ჰოსპიტალიზაცია ვაქცინირების შემდეგ დაჭირდა 1386. სულ ინტენსიურში მოხდა ორჯერ ვაქცინირებული 72 პირი. ანუ რაც აცრები დაიწყო ქვეყანაში 30 სექტემბრის პერიოდში, სულ ქვეყანაში სამწუხაროდ კოვიდისგან გარდაიცვალა 5469 ადამიანი კოვიდით. ამ შემთხვევაში არავაქცინირებული ხას უსვა იყო 98.95%. განხილული იქნება ძალიან ძლიერი საკომუნიკაციო კამპანია, აგრესიული საკომუნიკაციო კამპანია. არის ჩვენი შეთავაზება ქვეყნის 10 დიდ ქალაქში დაიწყოს უკვე სახეცვლილი მარათონის, ეგრეთ წოდებული პარასკევი შაბათკვირის ინტენსიური აცრების, მასობრივი აცრების აქციები. ქალბატონმა პრეზიდენტმა გამოთქვა სურვილი, ასევე პრემიერმა შესაბამისი დავალებები გასცა, რომ ამ კამპანიაში ყველა პირველი პირი უნდა იქნეს ჩართული. სამწუხაროდ ასეთი ტალღები ჩვენ კიდე გვექნება. ეს დაავადება ჩვენ არ მოგშორდება. დიდი ცუდი პროგნოზი შეიძლება იყოს, რომ ძალიან ბევრ ქვეყანას რო ასე ვთქვათ ეს მოშორდება, ჩვენ კიდე არ მოშორდება, იმიტომ რომ ესეთი ტემპით თუ ავიცრებით, სულ იქნება ეს კორონა. როგორც მოისმინეთ, ვაქცინაციის ასეთი დაბალი ტემპის ფონზე პანდემია არ დასრულდება, ვირუსი არც აწწავა, შესაბამისად არჩევანი ახლა მოსახლეობამ უნდა გააკეთოს, არჩევანი, რომელიც ძალიან მარტივია, იმისთვის რომ გადავრჩეთ, უნდა ავიცრათ.